მოგესალმებით კინგსელებო. გიუოცავთ კინგსის მათემატიკის ოლიმპიადის პირველი ტურის წარმატებით გადალახვას და წარმოგიდგენთ მეორე ტურის ტესტების მიმოხილვას. განვიხილოთ მესამე კლასის ტესტი. მესამე კლასის ტესტის ჩაბულა 40. ტესტი შედგება 8 სავარჯიშოსა და 2 ბონუს საკითხისგან. თითოეული დავალება 5 ქულიანია. Პირველ სავარჯიშოში მონაწილეობა უნდა იყოს რომელია უმცირესი მოცემული გამოსახულებებიდან. Მეორე საკითხში კი გამოიცნოს რა უნდა ეწეროს უტოლობაში კითხვის ნიშნის ნაცვლად. მესამე და მეოთხე ამოცანების ამოსასწრებლად უსწავლეს რამდენიმე არითმეტიკური მოქმედების შესრულებას ჭირდება. მაგალითად, დათოს 3 ლარი აქვს. ის 40 თეთრიან ფანქრებს ყიდულობს. სულ რამდენს იყიდის და რათან ხამორჩება? A. იყიდის 5 ფანქარს და 10 თეთრი მორჩება. B. იყიდის 7 ფანქარს და 20 თეთრი მორჩება. C. იყიდის 8 ფანქარს და არაფერი მორჩება. მეხუთე სავარჯიშოში გამოთვლები შეეხება კვირის დღეებს. მეექვსე საკითხში მონაწილეობა უნდა განსაზღვროს საკლების, მაგლებისა და სხვაობის ურთიერთ დამოკიდებულება. მეშვიდე სავარჯიშოში მოცემულია 2 რიცხვი. მოსწავლემ უნდა იპოვოს რამდენი რიცხვია მათ შორის. მერვე ამოცანის ამოსახსნელად საჭიროა რამდენიმე თანმიმდევრული არითმეტიკური მოქმედების შესრულება. რაც შეეხება ტესტის ბონუს დავალებებს, პირველ საკითხში მოსწავლემ უნდა განსაზღვროს ჩამოთვლითაგან რომელია მეტი მოცემულ რიცხვებში ათეულებისა და ოცეულების რაოდენობების შედარების საფუძველზე. მეორე ბონუს დავალებაში კი მონაწილე უნდა იყოს ცდარი მტოლობა. კინგსი ისურვებ წარმატებას.